მოკრებო ეს ციტონი და ფუძენი 1.40 ტონა მოგროვდე მა სამაღო და რახა ნაგვის პასი დაგვიდეს ბატონ ბიჭინეს ნაგვა დაუხოვოს თავის სასახლის წინ ორი არჩევანი არ აქვს მე მაქვს ერთი არჩევანი ის რომ ქარხანა ასე შემოგთავაზებ რამდენი ხანიც არ უნდა ვაპროტესტო რამდენი ხანიც არ უნდა ვიდგეთ აქ ხო ერთი არის საკითხი თქვენ საქმე და ქარხანასთან და არა ხელის ათეთრად გადავყაროთ ერთი წუთი თქვენ როგორც სახელმწიფო არ ერევით ამ საკითხს თქვენ როგორც სახელმწიფო შე რო გურძენი მოყავს რომატევადი რო არის შენი საქმიანობა და შედარებით დაბალი როა და დარგი რო გავაჯანსაღო ჩემო ბატონო ხო ამისთვის 35 თეთრიან წახალისებას გასდო მე ერთ ჩვენი წახალისებაო წახალისება დახმარება არის რა დახმარებაა გენათვალე 65 უბარებ ვისაც საერთოდ ვერ მიდის ეს ხარ 65 ვის ელებს ასაში გენათვალე გამუსტუნა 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 კონდე ბიჭო სიცხული როგორ გამოდი ხედა თეთრებზე როგორ ელაპარაკო გემონდა სიცხული 300 დოლარი ახული რა დახმარებაა აი აი თუ ამაზე რომ აი აი იმაზე მეტი იქნება ვიდრე თქვენი ხელისუფლების დროის იყო ყველა შემთხვევაში რამდენი იყო 2003-დან დავიწყოთ 2011 წლამდე რამდენი 2012 წელს მითხარით რა ვიდა 2012 წელს იყო პოლიტიკური ფასი არ გაგძლებოდოთ მე ამათან ერთად ასე პოლიტიკურ დებატებში ნამდვილად აქ არ არის პოლიტიკის საკითხი პოლიტიკის საკითხი ძალზე გადავინაცვლო ჩვენ ძალზე გადავინაცვლო ჩვენ ძალზე რომელი ხელისუფლების დროს 25-ად ვარდებოდა ყურძენი ერთზოთ ნაციონალების დროს ის ადამიანები მოვიდნენ ვინც 2000 ლარს უხდიდნენ 2000 ლარს უხდიდნენ 1 ჰექტარი ვენახის გაჩეხვაში ოღონდ კახელგლეს გაეჩეხა ვენახი ის ადამიანები მოვიდნენ დღეს და ის ადამიანები სურთ რომ ამ გაჭირვებული ადამიანების ფონზე რაღაცა პოლიტიკური ქულები დააგროვონ ეს ნამდვილად არ გამოვა თქვენ გუბერნატორი ერთობა საერთოდ ვერ ერკვევა საერთოდ ვერაფერს იმიტომ რომ რატომ მოვედი მე გურჯაანის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ამ ხალხის გვერდზე არ მოიდგეს ჩემი პირდაპირი მოვალეობა არ არის რომ ამ ხალხს გვერდზე ვედგე მე როგორც დეპუტატი რას კითხულობს გუბერნატორი მაგრამ გუბერნატორი როგორც ამ საკითხში ზოგადად ეს ქვეყანა მიდის დანგრევამდე გუბერნატორიდან დაწყებული ბიძინა ივანიშვილი ეს არის წმინდა სიცხლის გლეხების გამოსვლა არის თორე ეს ხალხოსი ამცეს გადამიხადოს ვერ დამიდგეს ვიც კიდა იმა დაიქცა კიდა ინაჩილმა დაიწერო საჩო კიდა რაც იდა ის უკლია ჩვენი ძლარი მოგწეს რომ შევიტანოთ გულა სახში ბალეტიან წავიღო რა შეხვდით ახლა რამოდენიმე წამოდგინეთ თქვენ თვითონ მეუბნები მე მაქსელი და გადაიცით ხახს რა გადაწყვეტეთ რა ხოიცით რა გადაწყვეტეთ ხახთან გამსვლაგი და ბრძანდებით მოდის მე ვინ ბრძანდები მე ვარ საკრებულოს წევრი საკრებულოს წევრი თუ ხარ ესე იგი ესე იგი შეიძლება რომ გელაპარაკო ესე იგი შენ დაინტერესებული მყარე ხარ გამსვლელი ნადის გაცოდინება უნდა გადავცეთ დღეს შესაბამის პრეზიდენტო მორგანოს ხო და პასუხი როდის გაცოდინება შესაბამისად დღეს იქნება თუ ყალი იქნება პასუხთან დაკავშირებით იქნება შესაბამისი განმარტებები არაფერი, აბსოლუტურად არაფერი არ უთქია. ისე იგივე პოლიტიკა. წავალთ, გაჩვენებთ სოფლის მეურნეობის მინისტრმა, რა იცის, რა უნდა გითხას, რა უნდა გვიპასუხოს, შეფახვედროს პრემიერ-მინისტრს. და დაც სასწრაფოდ, ყურძენი ფუჭდება.